რუსთავის იუსტიციის სახლს ნოტარიუსთა პალატის სასწავლო ცენტრის სტაჟორები სტუმრობდნენ. მათ თვითმომსახურების სწრაფი და ხანგრძლივი მომსახურების სივრცეები დაათვალიერეს. ადგილზე გაეცნენ იუსტიციის სახლის სერვისს და მუშაობის სპეციფიკას. სტაჟიორებს იუსტიციის სახლის სერვისის გაცნობა სამომავლოდ ნოტარიუსის თანამდებობის დაკავების შემთხვევაში სანოტარო საქმიანობაში შეუწყობს ხელს. ნოტარიუსთა პალატის სასწავლო ცენტრში სტაჟირების გავლა ნოტარიუსის თანამდებობის დასაკავებლად ერთ-ერთი პირობაა. სასწავლო ცენტრში ამჟამად იურიდიული განათლების მქონე 28 პირი გადის სტაჟირებას. კარგად, ანუ აღარ მოდიან და იუსტიციის სახლის სერვისები, ეს არის ის სერვისები, რომელიც თითოეულ მოქალაქეს სჭირდება და რომელითაც ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს და განსაკუთრებით სანოტარო სივრცეში ეს არის ძალიან ბევრი საშუალება იმისა, რომ მიიღონ ეს სერვისები როგორც ნოტარიუსის მეშვეობით, ასევე ნოტარიუსი იყოს მათი წარმომადგენელი იუსტიციის სახლებში. ვაჩვენოთ მათ თუ რას ნიშნავს რეალურად მომხმარებელზე ორიენტირებული სამსახური და შემდგომში, შემთხვევაში თუ ისინი დაიკავებენ ნოტარიუსის თანამდებობას, დღეს მიღებული გამოცდილება, ის სიახლეები, რეფორმები, ინოვაციური პროდუქტები, რაც ისინი გაიცნობიან, გამოადგებათ მათ საკუთარი, ასე ვთქვათ, სანოტარო ბიუროს ორგანიზებაში. აქ არის წარმოდგენილი ერთი სივრცე, როგორც სამოქალაქო რეესტრის, ასევე ნოტარიუსთა პალატის, ასევე საჯარო რეესტრის წარმომადგენლები იმყოფებიან აქ და ჩვენთვის როგორც მომავალ ნოტარიუსებისთვის ძალიან საინტერესოა გავაცნოთ ამ ერთიან მომსახურეობას.